ეს არის Lexus Electro UX 400i 2020 წლის. ფერიც კარგი აქვს, გარბენი 47,000, პატარა გარბენი, პროექცია, პანორამა. სალონში შევხედოთ. ხედეთ, გამოშვება არის 2020 წლის მერვე თვე. პერფორირებული ტყავი, გათბობა, გაგრილება წინა სავარძლებზე არის. აი ესეთი ლუკი. ცოტა გადიდებული მთლად პანორამა არ არის, მაგრამ კარგია, მშვენიერია და ეს არის იმპორტული ავტომობილი, იაპონიიდან არის ეს ავტომობილი, იმპორტული. ინგლისური ენაც აქვს, სერიოზული, 400 კილომეტრი ერთი დატენვით, უკანაც დავხედოთ. აბა აქ რა არის? ნახეთ უკან. კიდე არის გათბობა. სავარძლების გათბობაც უკანაც არის, რაც ძალიან მშვენიერია. აქედანაც UX 300e 400 კილომეტრი ერთი დატენვით. აქაც ვნახოთ რა მოყვება. რაც არის ის მოყვება. ასე რომ თუ დაგაინტერესებთ ესეთი Lexus-ი UX-ი 19,000 თბილისამდე. აი ეს 19,000 დაუზიანებელი, ძალიან მშვენიერი 2020 წლის გამოშვება Lexus UX 19,000 ჩინეთამდე გარბენი სულ 47,000. Lexus იმერი მოტორს დროებით.